Первый стумар с Мисанами, да, у нас есть Ганарджоба Дандал. Самое что есть. Мало богатых машин, с том робистой, с санкциями, с теми, кто уцепил, там, где реал уригони, а там депутаты, с санкциями, с санкциями, да, уцепил, с Европой. Политика существует, полезно, да, санкция, политика, и уго, гамма царили цари, да, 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 были цари, там, там, из чего себе, брат, с ними, с демократией, с Ампаросган, с Европарламентарией, к ним, мы дресту, гушин, с Валкой, не писал, мы обгенели, да, гушин, цин. Чертебули штаты и Сахарского департамента, да, все шемдек. И сари, полазил продиди санкция, родесат, тависупали сам парос лидереби, пирда, пирда, конкретулат, я убнебиян, Сакартулас, Гранделли, Хелисулеви, Сарумат, Генебста, лидеребс, ром, ткен, Путин, сем сахуребит, да, ара, картуэл хаос. Ткен, ткен, ядгили, Европа, шер, арари, симторо, ар, их зиаребт, элементарул, Вирибулебепс, рис сапудзуэльзец, шейк на Европадар, рис сапудзуэльзец, ашенес, мат, шуидоба, кетидреоба, симдидреда, рависи, тависуплеба, да, палапей. Там там санкции, биромезе цаубария, икнеба, срулия цалсаха, им там ром, асет политикас, адгили аракс, Европа, шесари, аратав себади, асети твалтмак цоба, мы уребели, а нам холод политикури классы, сармет политикури культуры стрис, да сарт европули цхореби стили стрис. Да твалтмак цоба разматч чайдинес конкретулат русулкану тан да кавширебит, шаршан за укан цагебит да ахла изарземи чемат. Пиромиз гате хутасет. Хо, эсари, эсари политикури вирешмакоба, эсари твалтмак цоба, эсари матуароба. Там и сети, это вал шоу куребда, это вал шоу аргарда. А мы говорим, тапирдено. Да, сейчас. Группами камчалу гахте биано. Да, а мы там Россия сулес пироба, да, а мы там шема обрунет ва. Винда пирда. Турме, турме, турме. Европа, ари наклебал камчурвале. Турме. Та вин местан рамия дамалур. Камчурвале тавадариен, хо. Тавробис тадгин лебс аракот небен. Промтад сакартвелос конеба аганкаргул. Каршем вообще мимо их едон. А мы то чуем вицитром, эспела перимогонилия. А мы канонс, талиан каргата, стора тарикуамс. Хвела висат, стави суплебис, ганц дакс. Ром, шублзе, уцходзалис, интересебис, гамтареблад. Ам, царцерис, мицебеба. Арапер шуаши рари гамчуралобастан. Эсари сорет, шуаши да центрши, Имастан, рад Путин мачайдина русачи, тависупал Сампаросада, тависупал Мокалаке Шорис, уртиертобис гацпета сурда. Имистюсо гамкалавебода, тависи куэкни шигнит, арсебул им црес адамьянебис, висусац русети арасоцирдеба империястан, дапробептан, дабомбуастан, оккупациястан, гамиджунастан, тависупал Сампаросган дасшемник. Ам так квалапери нателия. Европарламентарии, биромлевец, вачорис, тавен, боло, амуцовис, парламентис, боло, шекреба, кидеверт, хелмоицалес, сакартвелос, твистамеми, да урадгевами вакциот, имгзаунис, рацехеба, картвел халс, ром картвели халхиствис, европис кари, риа. Та, эс, арис залиям капиода, залиям цалсаха. Асевет залиям капиода, залиям цалсаха, ром хелисуплебис хридан, им политикис гагдзеле, битарам холод конкретули эти канонис миреба армире, битарам им политикис гагдзеле, бишем ткоя шрясат сисини дрес адганан, эс кариали дахурули матвис. Эсэ иги, цален марти адгас сакитхи. Им истюсо сакартвелоц инцавидес, момавал арчевнебши сачируа ахали хелисуплеба. Хел адамьяне биромлеби зала уплебас ариан чабга учебули, та квелаперс кадрулобен, квелаперзе мидиан, квелаперс гацируа шеудзлиат, Гиребуле бити, старам холод гиребуле бити, хо, амхалхи садгили, хелисуплебаши, агарунда икос. Эсари залиан мартиви даскуна, ромелис картвелма халхва гаакета, ромелис сакартвелос момавалма гаакета, ахали таобис, ахали арчевания, ахали сакартвело, да ара, гаутаебели кинклаоба, цина цхра даме, шемдек тормеца да, рагаца ам сисулелеб шорис, чуен ам дгеебши, вихилет, срулиад, гансхлавебули хати момавли сакартвелоси. Адамьяне биромле ромлевиц, персоналури пасхвизгеблоби дангамом динаре, персоналури индивидуалури тависуплеби дангамом динаре, акетевен имас, расац акетевен. Хо, кибато, тунца, ну, хелисуплеба, ткуэн, хедавтро, гегмавс, контракция, сими сачуэн, власо, чуэнскену промети халхия. Оздац храши, и цитро, амаска акетевен, ткуэн, азет, реалу, драгам, очтеба. И цит, оцта, тутвети целия, вец, певри, чем, танам, окалакестан, эртад, Монацилеоб акциевши, уреб, акцииевста,
Հատքվան դա շեղուզլովելի է, ու էմոցիիս գարեշ է, մատ չորիս իմաստան դակավ շրեմիտք հով ռախտեպա, վին ռաս ապրոտեստեպս, ռամդենի ապրոտեստեպս դա ասեշ եմնեք, վին դա գիտխրապտատոն մովալի ակցիիս պորմա, պորմատի խատեպա, այկ ուտայիշի գամարդուլի շեխոդրիս պոնձ է, ռոմելցած մատ պիար մուրջևուլևս հատքվանդ արգամուրջա թեստավ ամբրոլավորիս տախուրես գիտեց։ Ես արի ես ուլի այդ սխադասխան մովլենը։ Անում Հելի սուպլեպաս ադմինիստացիուլի ռեսուրսիտ, սաբյուջետո դապինասեպաս է, սաբյուջետո խելպաս են գոպի ադամենևի, մերի էպշի, ադգիլով դիտվարտելու էպշի, սա ագենտու էպշի, սա ամինիստրով էպշի, Համասույաշի իսից ուտիցրով ադամադամիանևիստույս, լուկմապուրի սակմի է, խոալ իկնեմա շեմոսավոլ թվար իկնեմա, գավուշով են, թվար գավուշով են, ամիտով ամ հետ ապս է, մատ ապ շեսած լեպլովա, ամ խալխիս մոբիլիզեմիս, մագրամ, Հիստույսաց, ոզտատխութվեց էլի ավիպձիտ, թավիս ուպլեմիստույս, տեյտորում թլիանովիստույս, Եվրոպուլի դա դասավլուրի, ծիվիլիզացիաստան, չվենի, սուլպասովանի զիարեմիստույս, ամիսաց ինա ամդեկոտ մովդիվար էխլամ է, մովդիվարդամ ջերամ է ոցնեմիս, լիդերեմիս, զղապրեմիս, որոմ Եվրոպա սխարի դա Եվրոկավ շիրի սխարի, անուր աղաց ախալի Եվրոպիս աղմոչենա սվապիր Եվ հոմ աթյոբիտ աթասի կարտվելի շոբելի թու արույցի մոգալակ է գուրծ պելատ անտեպուլի ամսուլիսկ է թեպիտ, մովադա ռուստավելց է դատգեպա, արա, չու են ձալիանք արգատույցիտ, հոմ ինձ դատգեպա, մատի ու դիդեսի ումրավ խոալ դա զեկ թու իկ դատգեպիան, մագրա մեզ զուստ ադվիցի դա դարձողն է բուլիվար, ռոմ կրիտիկուլ մոմենչ, դա ես կրիտիկուլ մոմենչ իկնեպա, արջևն էվզ է, ես խալխի, պիրվելիք շի աղար մոյիտմենց, իմաս ռիս գակ Մարդլար աղացակ արամխոլոդ ուչկուովիտ, հարամետ գամողուստելովիս գամող մոստի ձալիան բեորիրամ։ Դա մատա ար ախսով, թան արունդատ գայիխսենոն, ան արունդատ իսցալոն, ռամդենի սախելի սուպլեպով միտի ինգի ունախ է, թասետի ռոմելի Եվրոպա գեղում նբարով, այի ես շեղութավսեբելի է չեմսկեն սիարուլիստույս, դա ախլա, կարտվելմա խալխմա, դա իմ ադամյան եմ բա, ինձ ռուստավելց է գամոլ են, մատունդա դա ուջերոն, ոցնեմիս լիդերևսո, չու եմ խետավ թիմասով խելի սուպլեպաս ունդա ուրադղեպիս գադատանա, իմիստույսով չու են դղես համազը վիսավովրոտ, արույլ է ալապարակոտ, գաճիրով է բուլ մոսախլովաս է, լելոս աղարքոնդ է սաշուալ է ալապարակոս, պենսիոներ
Diachat, Uamravi Ojahi, Seriozuli problem is in Asia, Opna Opn is in Asia, Imtoro, Gahle Chileviarian, Zogan, Tsoliat, Asulis, Utshochi, Sashova, Zogan, Kmari, Zogan, Orive, Zogan, Bashumikov, Zogan, Mexiki Sazwarian, Imtoro Gaussas and Sipirovia, Esa, Misahedi, Esa, problem. They say Darby and Mascara de Satroven, that's Kutash Gaketesta, Kidem Revolution, Kadaketes, Etrobaro, Esmain Sarvachan of the training propagandistuli. Message of Gau Shotara, but I is summer swing on baby. Kyoto, Magram, Twin Ambum, Troy, Squat Canon, Daugetos, Class, several of Shirts, can Europe Parliamentary Bus, you at Quest, Press, Magram Premier, and Bob Sirago, Kobahiz, as a tramasro. Chenrom, Bolum, the Gavitan, at Colaferi, Amito, Mobinjo, and that is status. Am Canus is going to be around Sudia, Tulia, Gavitan, Simatles, the Gai, Simon, all of our game. I Irakli, and Upro, get a skill, she the Gazelles, Ro, Tina Lugos, Utsevto. Ერთი რაკლისაც მეორე რაკლისაც ძალიან წარეთ მოხდება ეს ყველაფერი პოლიტიკურად და ამ ტიპის უტიპრობას პირველ რიგში ქართველი ხალხი არ და ვერ მოითმეს ამ ტიპის ჟონგლიორობას ამ ტიპის რაღაცა სხვა კაცით კაცობას რომ ესე იგი მათ უკან არც ერთის არც მეორის არც მესამის არაფერი არ დგას საკმარისია ბიძინა მხოლოდ რაღაც გამო გადაწყვიტოს რომ მართლა წავედიო არ ვიცი ბრაზილიაში თუ გრენლანდიაში თუ არ ვიცი სად რომ ბეგარსკი იპოვი ამ ადამიანებს არა თუ მათ რიხს მათ ხელისუფლებაში სკამებს და წამოგებს ანუ არაფერები რომ არ არიან აბსოლუტურად არაფერს არ წარმოადგენენ და აი ასე სხვა კაცით გაძლიერებულად კაცობენ და ასე ელაპარაკებიან საკუთარ ხალხს პირველ რიგში რომ ესე იგი ესე იგი ევროკავშირს არა არა ხო და პირველ რიგში საკუთარ ხალხს ანუ რა თქვენი სახელით ჩემი სახელით ყველა სახელით აი ამას ელაპარაკებიან იმიტომ რომ პრემიერი წარმოადგენს ქვეყანას. Კი დღეს თქვა ჩვენ წარმოვადგენთ. ესე იგი ჩვენ არის ხალხიო ვინც იქ არის. დიახ, ესე იგი მეო ხელისუფლება რომ მომცესო. ესო ამით მათო განისყიდეს თავიანთი თავებიო, ჩამბარდნენ ყმებადო. ვართ, ესე იგი მისი ბატონ ირაკლი გვიშველე, თქვენიცით ყველაფერი აბა მოგვიწყეთ. ეს არის სწორედ ყველაზე უფრო მოუთმენელი, ცით? ეს არის ყველაზე უფრო რუსული, ანუ ავტორიტარული. Ანუ აბსოლუტიზმისკენ სტრაფის რაღაცა დემონსტრირება ამის. Тоже ამ ტიპის განცხადებას, ამ ტიპის რიტორიკას ხვალინდელ საქართველოში ვის აპატიებს ის ხალხი, ვინც ახლა დღეს ქუჩაშია. იმიტომ რომ ეს უკვე სხვა ღირებულებების მქონე თაობაა, რომელიც არ აპატიებს არავის არანაირ ტყუილს, არანაირ თვალთმაქცობას, არანაირ ჟონგლიორობას, პირდაპირ თუ უნდა ვინმეს, მოდი ვილაპარაკოთ. Am temaze tu im temaze. Vilaparakot riti jobia. Ruseti Evropa. Sa intereso tema ro ambobero argumentebs veran ver gveugneba, magram eterši sadebato tarsa danmodian. Arts sakhelsuplebo arxebze aritsoven ganskhovebuli ganskhovebuli azris adamianebze. Sadunda utkhran es ganskhovebuli. Nu ertad-erti parlamentchia. Da parlamentchi tsese igi, rodesats kitkhvas dausom im kitkhvaze ar pasukhoben da tavisasi meoreben. Es klishe, ogoret tavistavat propagandistuli klishe, rom argumenti ara akt. Argument, anu rats are on argument, the condom, Missy Pasuki argument. I am cliche a bit, I am machinazi a bit, Mosaklobis, Motueba, am super national on Temaze, Agar Gamodis, Agar Gamova, Essig Znoba, Region Shits, Essig Znoba, Twilishits, Thomas Hedos, Taus Palisamparos, Rogorgonia, Tishal, Risi Medze, Ilapara Kebner, Sakartolos Adgili, Europa Shimtor, Isini Hedaven, Sakartoloshi, Arsebul, Vitarebas. Და იმას რომ კი მორიგ ჯერზე სამწუხაროდ და დარწმუნებული ვარ საბოლოოდ და ბოლო ჯერზე დაეპატრონა ერთი კონკრეტული ადამიანი თავისი დამახინჯებული წარმოდგენებით ყველაფერზე და მათ შორის ქვეყანაზე სახელმწიფოს მართვაზე საზოგადოებაზე მისთვის ერთადერთი ბერკეტი არსებობს და ერთადერთი რამია საფიცარი და სალოცავი ფული და თulis რო თქვენთვისაც, ჩემთვისაც, იმათვისაც, ფეხბურთელებისაც, პროფესორებისაც, არ ვიცი, მოქალაქებს ეს არის. და ვინაიდან მას არ ყველაზე მეტი მოვიდა რაღაც ქველბოქმედის იმიჯი, ან თუნდაც ოპოზიციაში როცა იყავით ერთად მერე ხელისუფლებაში, ანუ მაშინაც ფული იყო მისთვის თავად. ესე იგი, როდესაც გაუჭირდა, როდესაც ბოლომდე განიძარცვა და გაკოტრდა, პირველად მოვიდა ის დიდი ამბიციებით. საქართველო უნდა მოეწყო თავის ჭკუაზე. Journalists who are not able to oppose the national government, the economic
super გაჭირვებული, ყველაფერი მიენგმოეგრა და ხელისუფლება ჰქონდა გადასარჩენი. Მაგრამ იძულებული გახდა მოსულიყო. Აი, მესამედ მოვიდა უკვე ყველაფრისგან განძარცული. ესაა პრობლემა. Ამას ხედავს ევროპაც და ნებისმიერ დაკვირვებული ადამიანი. Და ამიტომ ძალაუფლება, რომელიც მის ხელშია და ამ განცხადებით ვიღაცები ახმოვანებენ, კი, ეს სახიფათო ძალაუფლებაა. Მაგრამ სახიფათო ძალაუფლება არ უნდა შევინარჩუნოთ დიდხანს. Მაგრამ სახიფათო ძალაუფლებასთან ძალიან ჭკვიანური მოქმედებაა საჭირო. Და ეს ქუჩაშიც, პარლამენტშიც, საერთაშორისო ასპარეზზეც და ბოლო დანიშნულება 26 მაი, ოქტომბერი. Სადაც ყველა ფერმა და ყველა თავი უნდა მოიყაროს. Და მე დარწმუნებული ვარ, ყველაზე აქტიური ადამიანები, ვინც არ შემოხაზავენ ქართულ ოცნებას, არის ის ხალხი, ვისაც ისინი დღეს შეურაცხყოფენ. მოყავთ ისეთ შეხვედრებზე და სისულელეებს ასმენენ თავიანთ პროპაგანდისტულს. ან აქ ჩამოიყვანენ, ან ცდილობენ იმას, რომ ახლა, ბოლო მომენტში, რაღაცა ფოჩიანი კამფეტების დაპირებებით სტადიონს აგიშენებთ, 70,000 იქ და ვის უყურო, კაცო? რომ ეუბნებოდნენ, ქართულ ფეხბურთს აღაღორძინებოდა, რა სტადიონებია, იქ რომ იქ მიხვალთო და მერე კიდე, ანუ ასეთი მიამიტები, ასეთი მარტივები, ვინც გონიათ და ვისი მხარდაჭერის მოპოვების სურვილი და იმედიც აქვთ ამითი, ის ხალხი იქნება პირველ რიგში გაბრაზებული. იმიტომ რომ ამის მოთმენა შეუძლებელია უკვე. თან რისთვის? რა საკითხისთვის? რა თემაზეა განსხვავება, რომ ევროპა გვინდა თუ არ გვინდა? ანუ პირდაპირ ლაპარაკობენ, მზად არ ვართ ევროპისთვის. ევროკავშირი არ არის ევროპა, კიდევ ვიმეორებ, მე არ ვიცი ვის უერთდებიან მაშინ. კონსტიტუციაში წერია, რომ ევროკავშირში ინტეგრაციას ყველა მხელი უნდა შეუწყოთო, ხელს უწყობენ თუ ხელს უშლიან. თავისივე ნათქვამს ასე მარტივად შეატრიალებენ თუ არა? როგორ შეიძლება ამ ადამიანებს რამე დაუჯერო? მას შემდეგ რაც შარშენი კადრეს. ისევ რო თქვენ წავიღებთ კანონს რო რაღაზრია. ხო, ან ეხლა რო ამობე რომ ამას მივიღებთ. მე რო ისევ შემოამბრუნე. და საკონსტიტუციებამდე რო აწიეს სხვა თემა. და ზუსტად რო იციან რომ იმ ცვლილებებს ვერ განახორციელებენ. მაგრამ რო უნდა ეს ოპოზიციას დააბრალონ და ეს ხალხი აიყოლიონ, ალაპარაკონ, რაღაცა მოგონილ პრობლემებში ჩაიყვანონ, მართლა რაც უჭირს ოჯახს, მართლა რაც უჭირს ჩვენს ახალგაზრდობას, ესა დასაქმება, ნარკომანია, უსაფრთხოება მათი. მათი განათლებული სისტემა, პროფესიული განათლების სისტემა, კიდევ მეორე მშობლების დაბრუნება, შვილების დაბრუნება და რა გაქცევა აქეთა. ეს კანონი, ეს კანონი რა საგვარებს, ხო, რა პრობლემას აგვარებს? ხო, ეს კითხვა დაისვა. ბევრი პოლიტიკოსი ხვდა რომ აი ასეთი ამბავი ატყეხებ. კიდევ მეორე კანონში რა საგვარებს? მათი ამოცანა, ბევრი კითხულობს რომ რაში ჭირდებოდათ ამ კანონის ახლა? იმაში ჭირდებოდათ რომ ჩვენი დრო და ენერგია მიმართონ ამ მიმართულებით. ამაზე არ წამოვეგებით. მე ახლა თქვენთან ვარ, ლელოს სხვა წარმომადგენლები სხვაგან არიან, მოსახლეობას ხვდებით და ვაგრძელებთ ჩვენს საარჩევნო კამპანიას. ვაგრძელებთ მოსახლეობასთან საუბარს იმაზე, როგორ მოვაგვარებთ მათ პრობლემებს. სამუშაო ადგილებს იმ 200,000 საიდან მოვიტანთ? ის 1000 ლარი პენსია საიდან მოვა და მოვა? როგორ უნდა მოვიზიდოთ ინვესტიციები მეგაპროექტებისთვის, მართლა იმ პროექტებისთვის, რომელიც ხალხს დაასაქმებს, და რა ისეთი პროექტებისთვის, როგორც რომელსაც ახლა ფოჩიან კამფეტად თავაზობენ მოსახლეობას, რომ ახალ სტადიონს აგიშენებთო? კიდევ მეორე, სტადიონი ცუდია? არ არის ცუდი, კარგია. სტადიონი რა დაჯდება? ამ თანხით დღეს და ახლა და ხვალ და ზეგ რა პრობლემები გაქვს ჩვენ? ჩვენ მჭირდება ხელისუფლება, რომელიც მოქალაქეებს ფულს აშოვნინებს, მოქალაქეებს ფულს დაურიგებს კი არა. ანუ ნასუფრას გაუნაწილებს მოქალაქეებს კი არა? და რომ ზის და 30 მილიონთან ერთად კიდე 300 მილიონი და 3 მილიარდი უდევს ასე და ახლა გახედა, გამოხედა და მე ბიჭო მგონი ეს ხალხი და სახიფათო ამიხედრა, ჩაყოს კირში ხელი და მოგცემთ ამას. ოღონდ ახლა კი მოგცემთ კი არა? აი თუ კიდე იქ გადაახტებით იმ იმას რომ მე მე ფეგურზელებს რომ დაპირდა მაგას. ახლა ესე იგი კიდე აქეთ სკივში ჩაყობს ხელს და ახლა მე ამ პროექტს გაგიკეთებთ და სტუდენტების დასაქმებაზე რომ დავიწყეთ საუბარი ლელომ, პირველი მათი ის იყო რომ ეებს ლაპარაკობენ და ამ შემდეგ. როდესაც დავდეთ კონკრეტული დათვლა, საიდან მოვა ეს 75 მილიონი, რომელიც ყველა სტუდენტის 6-თვიან და ხელფასიან სტაჟირებას უზრუნველყოფს. მოვა კონცერტებისთვის ჩამოყვანილი არტისტების სახელფასო ფონდიდან, რომელიც ბიუჯეტშია ჩადებული. და რას ვამბობთ? ეს ფული დაურიგოთ ახალგაზრდებს და მერე იმად გადაწყვიტონ, იმ კონცერტში გადაიხდიან და ანუ ბილეთში გადაიხდიან და ჩამოვა და იმღერებს ვინმე, თუ სხვა პირველადი საჭიროებები აქვთ მოსაგვარებელი. მათ გადაწყვიტონ ეს.
Anu, როდესაც საუბარია ამ ტიპის თემებზე, ახლა პარლამენტში შემოიტანეს პროექტი, რომ სტაჟირება, ხო, კარგია და ჩვენც რა გავზარდოთ საჯარო დაწესებულებებში. Anu, ამ ჟონგლიობით რომ არიან დაკავებული, ამას ყველა ხედავს. Მაგრამ უნდათ რომ ვერ დაინახონ. Ამიტომ გვალაპარაკონ თემაზე რუსული კანონი კონსტიტუციური ცვლილებებში. ეს არ გამოვა. ვილაპარაკებთ და მოსახლეობას აუხსნით, რა თქმა უნდა, რატო ეს რუსული, იმიტომ რომ კიდევ მეორე თემი. ეს ორი კითხვა აქვს, რომ აი არგუმენტი წეღან ვისაუბრეთ, ხო? გვითხარით არგუმენტი, რატო არის რუსული და გვითხარით იურიდიული არგუმენტი რამე, რას უშლის ეს კანონი? მარ ძალიან მარტივია. ნებისმიერი კანონი რა არის? კანონი არის ინსტრუმენტი პოლიტიკის, ხო? და რაღაცა რომ შევთანხმდეთ ახლა რაღაცა წესზე, ანუ აი ამ სტუდიაში რომ მოდი წითელი გადასარევე ორიქე სადაც ლურჯით ჩამოუშვათ. ანუ ჩვენ ვაპარაკობთ რაღაცა ხედვა გვაქვს. გვინდა რომ ასეთი რეალობა შევცვალოთ ისეთი რეალობით. პირველი და მთავარი ესაა რუსული, იმიტომ რომ აბსოლუტურად იდენტურია ამ პოლიტიკის არსი და მიზეზი. როგორც პუტინი იყო გაღიზიანებული იმით რომ ქვეყნის შიგნით იყო ხალხი, რომელსაც ჰქონდა ურთიერთობა თავისუფალ სამყაროსთან. კონდა პუტინისგან გაუკონტროლებელი ორ-ორი კაპიკი და ამითი ზოგი მედია სამუშაოებდა, ზოგი ანტიკორუფციულ მათი იყო დაკავებული, ზოგი უფლებებს იცავდა, ზოგი ხალხში განათლების შეტანას. ამაზე გადაირია. და ამიტომ დაიწყო ამ კანონ პროექტის შემოტანა. მაშინ როდესაც ის ამერიკული კანონი იყო ვისინაამდეგ ფაშიზმის წინააღმდეგ 1937 წელს. ევროპული კანონმდებლობა, რომელზეც მუშაობენ, რის წინააღმდეგა რუსული და ჩინური გავლენების თაობაზე, რომლებიც აღწევენ ამ ქვეყნებშიც. Anu, თავარია მსგავსება თუ იდენტობა პოლიტიკის, ახლა თუ ვინმე გვისმენს მათი მომხრე, აი შემომეკამათოს, რომ არა ეს ასე არ არის. ევროპას არ აგინებენ? ევროპის ელჩებს არ უნდა რომ ასწავლოს ჭკუა? ვისა იმათან არა აქვს პრეტენზიები? მოგისმენიათ ერთი რამე პრეტენზია სამყაროს რომელიმე სხვა კუთხიდან შემომავალ და დაფინანსებასთან დაკავშირებით? ამიტომ ნომერი პირველი არგუმენტი რატოა რუსული პოლიტიკა, რომლითაც ამ კანონის ინიცირება გახდა საჭირო? მიზეზი და მიზანი. ნომერი პირველი და ყველაფრის განამფარავი არის ის, რაც რუსეთში უნდოდა პუტინს, რომ გაეწყვიტა ეს კავშირი, მოეხდინა შიგნით თავისუფლების მოყარე, დამოუკიდებელი, ხელისუფლების იერარქიაში არ და ვერ ჩამჯდარი ადამიანებისთვის სამშობლოს მოღალატის სტატუსის მიკვრა, ამიტომ არის მათთვის ეს საკრალური, ამიტომ ეწერათ აგენტი. და ის პირველი კანონი რო წაიღეს ერთი წელი, მაინც ამიტომ ეძახიან იმ ხალხს და გვეძახიან აგენტებს, სამშობლოს გამყიდველებს, უცხო ძალის ინტერესებით მოქმედებს. ანუ კანონი რო არისო რა სხვანაირად ელაპარაკებოდნენ იმ ხალხს, ვისაც ურთიერთობა აქვს თავისუფალ სამყაროსთან, ზუსტ აკრძალებდნენ ამას. ამითია ეს რუსული, იმიტომ რომ განზრახულობა, მიზეზი რამ გააღიზიანა და მიზანი რისი გაკეთება უნდა? იმის გაკეთება უნდა, რომ საქართველოში დიახ ყველა, ვინც მათ წინააღმდეგ ხმას ამოიღებს, მათ ქონდეთ იურიდიული მექანიზმები და ნახე როგორი მზაკრული იურიდიული მექანიზმი. თავად უნდა მიხვიდე და შეეხვეწო, რომ რიგში ვდგავართ, თუ შეიძლება მალე მომეციო რა ეგ სტატუსიო, რომ უცხო ქვეყნის. თავად უნდა დარეგისტრირდე ფაქტობრივად. კი, რომ უცხო ქვეყნის ინტერესების გამტარებელი ვარო, თუ შეიძლება დროზე, იმიტომ რომ ხო რაღაცა უნდა გავაგზავნო. ამიტომა რუსული. ახლა ამათ ესენი ცდილობენ გადაიყვანონ რაღაცა, არ ვიცი, დისკუსია კანონის 19 პუნქტის 17 და მუხლზე და ასე შემდეგ. მეცხრე და მეშვიდე მუხლი სისხლის სამართლის კოდექსი საფრანგეთში, გერმანიაში, საქართველოში და ჩრდილოეთ კორეაში ერთნაირად წერია, რომ მაგალითად ისჯება ქურდობა. მაგრამ იქ აბრალებენ პოლიტიკურ ოპონენტს ქურდობას და მეორე ქვეყანაში დაძდევენ ქურდებს, რომ არ ჩაიდინონ იმათ კრიმინალი. ერთეიგივე, არ ვიცი, წარმოების იარაღი, სადღაც ვიღაცას უჭირავს ხელში პოლიციელს, რომ დაიცვას მოქალაქეთა თავისუფლება და ასე შემდეგ, და მეორე ადგილზე რეპრესიული რეჟიმის მას სპეცნაზებს და ვიღაცებს უჭირავთ, იმიტომ რომ თუ ვინმე გაუხეთქოს იქ თავი. ამიტომ მიზანი და მიზეზია მნიშვნელოვანი, პოლიტიკაა მნიშვნელოვანი. და ევროპარლამენტის და ამერიკას და მთელი მსოფლიოს დემოკრატიული, ამიტომ არის ამ თემაზე ძალიან მარტივად შეთანხმებული. უკაცრავად ყოველდღიურად რა გვესმის ჩვენ საქართველოს ლიდერებისგან, აი დღეს რაც ესმით, ხო? აი დღევანდელი განცხადებები ავიღოთ, ავიღოთ კრემლიდან მომდინარე განცხადებები, დავდოთ ასე და შევხედოთ და რანაირად იტყვირო ეს არ არის რუსული. და კანონ პროექტი, რომელსაც ესე იგი მუხლები მოძებნეს აქა-იქა და შეაკოწიწეს, ეს არის ევროპასთან დასაახლოებლად
გამიზნული და არა ევროპისგან დასაშორებლად. პირდაპირ გეუბნებიან. აქედან ეუბნება იქ. ამბობენ რომ დამხობას აპირებს დასავლეთი ჩვენი და ამ საწინააღმდეგოა. ჩვენ გვინდა რომ ესე იგი ის კონსპირაცია რომელიც ეხლა გააცოცხლებენ თემას ისე ომის და რაღაცების ვარ ახლა ჯერ სხვა თემებით არის დაკავებული ეს სხვა ჩვენ 6 თვეთან რემიტო დაიწეს რომ ახლა ერთმანეთში უნდა მოზილონ რამდენიმე თემა უნდა გატესტონ რომელი უფრო აშინებს ადამიანებს ან მუშაობს ადამიანებზე რომ მეરે თავიდან აიცილონ ძალიან კონკრეტული კითხვები კიდე რამდენი წელი უნდა იყოს ბატონებო და ქალბატონებო ხელისუფლებაში რომ საბოლოოდ და როგორმე არ მოუშვათ ხელისუფლებაში წინა ხელისუფლება. ანუ თქვენი დანიშნულება 12 წელი ეს იყო და შემდეგი 24 წელი სანამ ის ხალხი ცოცხალი იქნება, უნდა ვისხდეთ და მადლობელი ვიყოთ. დიდი მადლობა რომ არ მოუშვით ხელისუფლებას. დიდ ეს არის თქვენი ფუნქცია. რომ ნაცები არ მოუშვით. ოღონდ ის ეს არის თქვენი ფუნქცია, ეს არის ქვეყნის ხელისუფლების ფუნქცია. თუ იმ ადამიანების და ასე შემდეგ. ანუ ა როდესაც გაკოტრებულია და სხვა არაფრის თქმა არ შეუძლია, ხო აკეთებენ ამას. გასაგებია, ხო, უცხოგან პრემიერის წავიკითხე ციტატა, რომ ჩვენ რომ ბოლომდე გავიტანეთ ყველაფერი, ამიტომ მოგვენიჭა კანდიდატის სტატუსი. თუმცა აქ ერთი კორექტივია შესაძლებელი, რომ ბოლომდე როგორ გაიტანეს, როცა ჩაშენ თავიანთი კანონი უგან წაიღოს თვითონ, ხო? ეს რანაირი ბოლომდე გატანა. სამო, ხო, ანუ ისე აწვდიან, რომ არაფერს უგან არ დავიხიეთ და აი სოქოს კანდიდატის სტატუსი. როგორ არ დაიხიეს კანონი უგან წაიღეს და ცოტა ძალიან უცნაური ამბავია ხა ეს. თვითონ სამდა. რას ეძახიან უგან დახევას? თვითონ ხო, თვითონაც ხარ მოუწია უგან ნავიჯების გადადგმა იქნება მაგას. სტაფიკ და საუჩი რაღაცეები ხოლმე. მადლობა დიდი, განაცემაში სტუმრობისთვის დავით უსუფაშვილი პარტია ლელოს ერთ-ერთი ლიდერი იყო ჩვენი სტუმარი.